Șișul pierde pensia, biscovolțele urmează zdrășe, s-a zluat saval de bulogar, te-ai antat cu ministru, s-a canon de blo inițiativa, gulis fondrom gani s-a zgruba, is minimal drui tanharom, za clemotat pensia, bi vermoi, mater, stres, moc medic, anonic, s-a zgudul, s-a zluat bi bism cone pierde pensia, bi zrda buget, is parametra, bi stes, s-a zluat bi smi hedit hteboda. Anonic, s-a zluat bi șetana de pensia, zrdi s-a canon de blo doneze, garantire, ba ke șișul pierde, da, matuple bi bzemo mușave, arasam tarobo organizație, bi ectertim tavari motronaigo. Parlament, ce gagzonelic, anon proiecte pensia, bi index. Șezgudul și șezgudul blobism conec, velap și spensia covățului urat moimat ebada esc anonitic neba garantire bole. Sacanom de blodoneze gaiță reba indexația romlis mihadvitat gaizer debat liuri socialuri pacheti. Gerzot zrda damogi de bule ikneba bolo tormetit vis inflațista, polo ex quartal șim tliani și da productis zrdis macvene blebze tumța. Amis miuhedavad iar sebeps minimaluri zhvari. Covățului urat sumțire odsta hutilari. Kaiser de Badahmare Bamkvetrat Gamohatuli statusism konep irebistvis, schva kategoriistviski, estanha ocilari ikneba. Amtsvlilebebis avtori Jandatsvis saministru romlis mier momzadebuli kanon proekti parlamentshi ukve daregistrirda. Socialuri dakhmarebis shesakheb kanonis shesatsvlelat ki deputatebs vada tslis bolomde akvt. Socialuri paketis indeksatsia ikegmeba 2023 tslidan, rats itualistineps garkveuli danamatis gachenas im socialul გასაცემლებზე, რომელიც მოქმედებს წლიდან წლამდე, ამდენად ეს იქნება გადასხვევა იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ქონდეს შესაფერისი დახმარება სოციალურ გასაცემელი, რაც დაექვემდებარება ინდექსაციას და მასზე მიმდინარე ეკონომიკური ტენდენციები ნაკლებად აისახება. Socialuri paketebis matebis shesakheb samartlebrivi garantiebi ar arsebobda da is sakhamtsipo byudzhetis ganxilvis protsesebze iqo damokidebuli. Khshir shemtkhovebshi ki mateba mkholod mkvetrad gamokhatulda 18 tslamde shezguduli shesadzleblobis mkhone pirebs ekheboda. Saparlamento umravlesobis tsevri Radiona Tamishvili ambobs rom shemushavebuli tsvlilebebi am bankier praktikas daasruleps. Ukve tsnobilia rom 2023 tsels socialuri paketi 65 larit gaizrdeba. Kvetrad გამოხატული და 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის მნიშვნელოვანი და ზომიერად გამოხატული შეზღუდვების მქონე ადამიანებისთვის კი მომავალ წელს ზრდა 35 ლარი იქნება. აქამდე ჩვენ ჰქონდა პრაქტიკა, რომ პენსიების ზრდა იყო დაკავშირებული სახელმწიფო ბიუჯეტის განხილვის პროცესთან და საბიუჯეტო ფისკალურ პარამეტრებთან. ამ შემთხვევაში იყო შემთხვევები, როდესაც ყველა კატეგორია შეზდებოდა, მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც არათანაბრად ხდებოდა პენსიების ზრდა, რაც ნამდვილად სამართლიანად იწვევდა უკმაყოფილებას. Ქვეყანაში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პენსიის ოდენობა დაავადების სირთულეზეა დამოკიდებული. Თუმცა ბენეფიციარებისთვის დაწესებული ყველაზე მაღალი სოციალური გასაცემელიც კი საჭიროებებთან შეუსაბამოა. Მაქსიმალური პენსია 275 ლარია და ის მკვეთრად გამოხატული და 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე გაიცემა. 140 ლარია დადგენილი მნიშვნელოვნად გამოხატული შემთხვევებისთვის, ხოლო ზომიერად გამოხატული დაავადების მქონე პირებისთვის 70-დან 100 ლარამდე. ბენეფიციარები პენსიის მატებას მიესალმებიან, თუმცა ისინი მიდგომების სისტემურ ცვლილებას მოითხოვენ. Ამ საკითხზე ჯანდაცვის სამინისტროში შექმნილი სპეციალური კომიტეტი უკვე მუშაობს და სამოქმედო გეგმას სავარაუდოდ იანვრის დასაწყისში წარადგენს. გეგმაში უნდა გაიწეროს ბენეფიციარებზე მორგებული გარემოს შექმნა, რაც მათ დამოუკიდებლად ცხოვრებას შეუწყობს ხელს. კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის თავმჯდომარე გიორგი ძნელაძე ამბობს, რომ ეს მომავალი სამი წლის პერსპექტივაა. Სამედიცინო მოდელიდან უნდა გადავიდეთ სოციალურ მოდელზე, სადაც ადამიანს მხოლოდ დიაგნოზით და ნოზოლოგიით არ უყურებენ, არამედ მის მთლიან საჭიროებას უნდა განისაზღვროს, რა ჭირდება პიროვნებას. Რეაბილიტაცია, დამხმარე საშუალებები, ეს ყველაფერი არის დღეს, მაგრამ განსაზღვრული და წინასწარ შეფასება სტატუსის დადგენისა არ ხდება. Ის, რომ დღეს პენსიის მატება, რა თქმა უნდა, ამ ინფლაციის პერიოდში და ინდექსაციაც გაჩნდა, ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ინდექსაცია რამდენად არ უნდა შეიცვალოს სისტემა, იმას გაყვება. Პენსიების მატება არ არის ერთადერთი, რაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ცხოვრებისეული პირობების გასაუმჯობესებლად იგეგმება. 2023 წლიდან მათი დახმარების მიზნით პირადი ასისტენტის სამსახურია მოქმედდება. დღევანდელი მონაცემებით საქართველოში დაახლოებით 120 000 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია აღრიცხული.